სად იყავი გულდანე? ნახევარი საათია უკვე ყავას ველოდები. ქვემოთ ბევრი საქმე იყო, ახლა მოვახერხე ამოსვლა. ანუ გინდა მითხრა რომ ვერ ასწრებ? თუ ვერ ასწრებ, მაშინ დამხმარეს გიშოვით, ქალბატონო გულდანე. ასე არა. მიდი, საქმეს მიხედე. ჩქარა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. კევსა. ამჯერად რაზე ბრაზობ? კეთილი იყოს შენი მობრძანება, მესუდე. მადლობა. ზულუფი სად არის? სად უნდა იყოს? ოთახში. როგორც ჩანს, რცხვენია. და არ გამოდის, არ გვენახება. კენანი რასაც ზულუფი ეუბნება, ყველაფერს აკეთებს. მამის დოსიეში იქექებიან. ფაილებში ვიღაც ფირატი იყო ნახსენები. მუსტაფასთან ერთად მასზე რამის გასაგებად წავიდნენ. ასეა? მუსტაფა ცდილობს კენანს დაუჭიროს მხარი, მაგრამ არ ვიცი ეს საქმე როგორ დამთავრდება. მე გეტყვი, არაფერი არ მოხდება. ეს მკვლელი უდანაშაულო რომ ყოფილიყო 15 წლის მანძილზე, 15 ჯერ გაამართლებდნენ. მაგრამ ასეა? სად მივდივართ? მანქანა ის ჭეჭიქი. რამე გარკვიე? ნახო და არ ვიცი. ალო? ხო, ჯელილ. დავა, ჩვენი ეს საიუველიროსგან ახალი ამბები გავიგე. მუსლუმმა ერთი ტომარა ოქრო გარდაცვალა. ასეა? მატყუა რა სანთელი. ძილამდე იწვის. ერთი ამტკიცებს, რომ მამამისი უდანაშაულოა, მეორე კი ოქროს ყიდის. რა? ახლა მათ მთელი ანტეპის წინაშე შევარცხვენ. უსირცხვილოები. ჩემი კენანი კი შეცდა. შეცდა. ჯელილ, იცი კენანი სად არის და რას აკეთებს? საქმეში ვიღაც ფირატის სახელია გარეული და მას ეძებს. Şu anda Kenan ne yapıyor biliyor musun? Davada მეცოდება ჩემი ვაჟი. geçen biri varmış. Onu bulmaya gidiyor. რა დაემართა? შეხედე რა უბედურებაში გაეხვია. Ne hallere düştü. საშინელ უბედურებებშია გახვეული. კარგი დაო გზაში ვარ, საწოლში ვარ, გათიშე. Olur. კარგი. ხედა? ფირატ, ფირატ, ისევ შენ. რამეს თუ იტყვი ფირატ, გაგანადგურებ, უსინდისო ვიყო, ასე თუ არ მოვიქცე. სად მივდივართ? კიდევ არ გითქვამს. მამას ძველ მეგობართან. იქნებ რამე იცის. ვნახოთ. ფირატ კესკინ? დიახ, მე ვარ. მე მუსტაფა ვარ. აჰმედ ჯიბრანოგლუსიძე. გაგახსენდით? Hatırladınız mı beni? Mustafa. მუსტაფა. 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 მოდი დაჯექი, მოდი. Maşallah. Çok დიდება, მშვენიერია. ეს თქვენი შვილიშვილია? Başlarsın, evet. ღმერთმა დაიფაროს. კი. Fırat kardeş, ძმო ფირატ, როგორც ვიცი, აჰმეტი აქ ხშირად მოდიოდა. buraya çok sık gelir. უყვარდი და ბედირაც მოდიოდა. Bedir de შენ gelirdi. აჰმედთან და ბედირასთან თანამშრომლობდი. ასე არა? İş yapardın. Öyle değil mi? Ahmet çok iyi bir adam. აჰმედი კარგი ადამიანი იყო. ისე როგორც ბედირა. კარგი თუკი ბედირა კარგი ადამიანია, მაშინ აჰმედს როგორ ესროლა არ მესმის. ჩვენც ვერ გავიგეთ, მაგრამ რაღაცნაირად ეგრე გამოვიდა. Yani რა ვერ გაიგეთ? Neyi anlayamadın? რა? Ya şimdi საქმეზე თანამშრომლობის დასაწყისშივე მეპარებოდა ეჭვი, მაგრამ ama არავის არ yani ვუთხარი. kimseye söyleyemedim. ალბათ Korktum herhalde. ალბათ შემეშიდა. ფირატ, Fırat bildiğim bir şey თუ რამე იცი მოყევი, ყველანი გავიგებთ. აჰმედს ხომ Şimdi bu Ahmet'in ცოლი ყავდა. kayınbiraderi vardı ya. Celil. ჯელილ, ჯელილი. derlerdi. აზარტულსაც ეძახდნენ. აჰმეტი მას ვერ იტანდა და ჯელილსაც. აჰმეტი არ მოსწონდა. Bir gün dükkana gittim ben. ერთ დღეს მაღაზიაში წავედი, დავინახე რომ ჯელილიც მოვიდა. Fark etmedi. ვერ შემამჩნია. აჰმედს უთხრა, ჩემ დას ვერ მიატოვებ. მას თუ გაშორდები და იმ ქალზე იქორწინებ, არ გაცოცხლებ. ასე უთხრა. Öyle mi dedi? ასე უთხრა? იქნებ გაბრაზდა და ამიტომ თქვა. Böyle sinirlenip öyle söylenmiş bir laf olmasın? Olabilir. შეიძლება, მაგრამ მკვლელობა მალევე მოხდა. ჩუმად ვიღაც ხალხს ხვდებოდა. Bazı adamlarla gizli gizli. ისედაც ვერასოდეს დავიჯერებდი. Zaten ben Bedir'in bu işi yaptığına იმის მჯერა, რომ ნებისმიერი ადამიანი შეიძლება მკვლელი იყოს, მაგრამ ბედირა არა. Ama Bedir'in asla. Tamam Fırat კარგი, ფირად, კარგი. Ben sonra მერე კიდე შემოგივლი, კარგი? Tamam. კარგი. კარგად. Hadi güle. დროებით. Kenan, კენან, ასლანიმ. ჩემო ლომო. გისმენ სიძე? Adamı buldum, ის კაცი geldim, ვიპოვე. konuştum. დაველაპარაკე. მშვენიერია, მშვენიერია. Yalnız მაგრამ senin de შენც gelip უნდა მოხვიდე და kendi ეს შენით kulaklarınla მოისმინო. dinlemen lazım. Yoldayız გზაში zaten, ვარ, geliyoruz. მოვდივარ. Hadi bekliyorum. კარგი, გელოდები. Haydi. დროებით. Ne diyor? რას ამბობს? O adamın yanındaymış. იმ ადამიანთან ერთადაა რაღაც მოსაყველი აქვს. Anlatacağı şeyler var diyor. ნახოთ. ნახოთ. არ გალოდინებთ სიძე. კენანს კი არა, ჯელილს მოუხევი. Abim hayırlı olsun. გილოცავ ძმაო. Oo, hoş geldin. კეთილი იყო შენი მობრძანება გასიმ. მადლობა ძმაო. Ne zaman მუშაობა როდიდან ამუშავდა? burayı? Bugün. დღეს. E, nasıl oldu? რანაირად? Sağ olsun, ყველაფერი Müslüm მუსლუმამ her şeyi მოამზადა. hazırlamış. ის ღა დამრჩენია, Bana da geçip buraya დავჯდე. oturmak kaldı. Aferin yeğenime. ოჩახ. Hadi sen devam et. გააგრძელე, ხელს არ შეგიშლი. Hadi sağ ol. კარგი მიდი. Yeğenim gel bak. ძმისშვილო, მოდი აქ. Bir anlat. Böyle მომიყევი ეს საქმე ასე მალე როგორ მოაგვარე? ხელოსნების დამსახურებაა და ააჩქარეს. Şimdi çıktılar. Hemencecik ყველაფერს მალე მოჩნები ძია. Peki burayı puli sad işletecek იშოვა, parayı ფული. nereden buldun yeğenim? Birkaç მეგობრებს arkadaştan borç ვესესხე. aldım. Ya kimmiş o ვინაა ეს arkadaş ya? მეგობარი? Burası öyle აშკარად üç beş კაპიკები kuruşa არ ჩადებულა. işleyecek gibi değil. რამდენი ესესხე? Ne kadar borçlandın yeğenim? ისეთი არაფერია ვიძია. Ya biz burada işleri აქ yoluna ყველაფერს koyduktan მიხედავენ და sonra ben yavaş yavaş ödeyeceğim. ვალცაც Sıkıntı yok. დავაბრუნებ. Oğlum bak amcanım ben senin. პრობლემა არა. Kimden, შვილო, ბიძა nereden შენი ვარ, bulursan მითხარი söyle სად იშოვე. İşte amca ბიძია birkaç ხომ გითხარი, arkadaştan მეგობრებს borçlandım ვესესხე. მუსლუმ. მუსლუმ? Tefeciye ვინმე falan მევახშიებთან ხომ არ bulaşmadın değil mi? დაიჭირე Bak, საქმე? sonu yok. იმიტომ გეკითხები, Sonra რომ başın ağrımasın მომავალში diye. თავის სადგივარი არ გაგიჩნდეს. ვიცი ბიძია, ვიცი, არანაირი მევახშიები არ არიან. Yok. არ იღელვა. არა? Tamam yeğenim. კარგი. Kahretsin. ეშმაკმა დაწყევლოს. დაიწვი? Yok, yok. არა, არა. Ya bunlar insanda ხალხს ნერვებს აღარ უტოვებენ. bırakmıyorlar ki. O ne alem. რაშია საქმე? Bizimkiler katil ჩვენებს მკვლელის გამართლება სურთ, ისინი კი ოქროს ყიდიან და წნარად არიან? Altını satıp რატომ? sefa sürsün. O ne რატომ? ala? Ne ala? რატომ? დედა? შვილო? Kimmiş bu altınları satıp ოქროს ვინ ყიდის? Boş ver დაივიწყე, oğlum, boş შვილო, ver. დაივიწყე. ვინ? Kim ვინ ana? დედა? Kaviler mi? კავები? Evet. ხო. Ana sen şu işi დედა nasıl თავიდან anlatsan. მომიღევ. Müslüm'ü მუსლუმი kuyumcudan საიუველიროში დაინახეს. Torbayla ოქრო altın ტომრებით satıyormuş. გაყიდა. Demek ანუ ატელიე ასე გაარემონტეს? Çarşıdan komşuları ბაზარში söyledi. მეზობლებმა მითხრეს. Makineler ახალი დანადგარებია, yenilenmiş, iplikler მუშაობენ, alınmış, tezgahlar დახლიც დადგეს. Vay be hala. Tezgahlar მართლა მამიდა, kurulmuş da დახლიც დადგეს, ჩვენთვის დადგეს. ჯიბრანოგლუების ღირსება აიღეს. Koymuşlar ცხვირ წინ დაიდგეს და ქსოვენ? Oğlum aman შვილო, diyorum. ძალიან გთხოვ, Ne olur პრობლემები bir არ olay შექმნა. çıkartma. Bak bunlar მათ გამო yüzünden რამდენჯერ დაიწვი. başın kaç kere yandı. ხელში კოზირს Ellerine ნუ bir მისცემ. koz verme. Ha? კარგი, ჩემო ლომო. Evet Ökkeş. ხო, ოკეშ. Başını derde პრობლემები sokma არ lütfen. შექმნა, გთხოვ. Ya onlar utanmıyor. მათ არ ცხვენია და მე გავჩომდე კიდე. Ökkeş. შვილო, ოკეშ. Betül koş. Peşinden ბეტულ git bir şey გაიქეცი გაყევი. yapmasın bu. რამე არ ქნას. Ökkeş dur. ოკეშ, დაიცადე. İbo. იბო, მანქანა გაამზადე, საქმეა. Ökkeş! ოკეშ, Ökkeş! ოკეშ. Nereye gideceksin? სად მიდიხარ? შეგვიძლია ვილაპარაკოთ? Biraz konuşabilir miyiz? Bak ძალიან შემეშინდა იმის, რომ ben sen ceza alacaksın diye çok დაგსჯიდნენ. korktum. Neyse ki კარგია რომ გადარჩი. Sen de önüne baksana იქნებ წინ ყურება დაიწყო. Bakıyorum ვიყურები ბეთო. Önüme წინ bakıyorum. ვიყურები და იცი რას ვხედავ? Ne görüyorum biliyor რომ musun? კავების ბოლო დადგა. Kavelerin sonunun geldiğini görüyorum. Ökkeş. ოკეშ. Bak lütfen ძალიან sakin გთხოვ ol biraz. დაწყნარდი. Betül. ბეთულ, Sen takılma. ყურადღებას ნუ მომაქცევ. Ben iyiyim. კარგად ვარ. Çok iyiyim. არ იღელო, კარგად Sen merak ვარ. etme. Tamam, sen de değilsin değil mi? 10. გამარჯობა. გამარჯობა. Fırat Bey değil ბატონი mi? ფირატი თქვენ ხართ? დიახ. Ben Kenan მე კენან ჯიბრანოგლუ ვარ. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. ეშიმ. ეს ჩემი ცოლია. ზულუფი. Zülüf. Buyurun. გისმენთ. Ya Mustafa eniştemle konuştum სიზე da მუსტაფას ველაპარაკე. sizden აქ იყო bahsetti. მოსული, Hatta თქვენზე buraya მომიყვა. gelmiş. Az önce buradaydı ცოტა ama ხნის წინ აქ gitti. იყო, მაგრამ წავიდა. Allah Allah. მას siz ona მამაჩემის babamın მკვლელობაზე რაღაც cinayetiyle მოუყევით. ilgili bir şeyler ჩვენს anlatmışsınız. გვაინტერესებს. Merak ediyoruz. იქნებ Bize de გვითხრათ. anlatır mısınız lütfen? ყველაფერი რაც ვიცოდი თქვენ სიძეს მოუყევი. Yani Bedir'le ბედირა და Ahmet ახმეტი birlikte iş თანამშრომლობდნენ, yapıyorlar. მაგრამ Ama მათ შორის გაურკვევლობა იყო. Ya Bedir ne ბედრი zaman ახმეტზე görse სულ Ahmet'e ბრაზობდა. kızıyordu. ერთხელ ჩემ წინ Hatta bir ara დაემუქრა benim yanımda კიდეც. bile tehdit etti. ბედირს ფული Bedir უყვარდა. paraya biraz fazla ჩემი düşkün. აზრით მან მოკლა Bana ახმეტი და kalırsa მოიპარა altınları ოქრო. alan da Ahmet'i öldüren de o. Yani siz თქვენი kendi თვალით არ gözünüzle გინახავთ, მაგრამ görmediniz. ამბობთ, რომ ბედირამ Ama მოკლა. Bedir öldürdü diyorsunuz. Evet. ხო. Gözümle ჩემი görmedim. თვალით არ მინახავს. O neydi? ეს რა იყო? O ses ne? რა ხმა? Ceren yaptı herhalde. ალბათ რაღაც დავარდა. Anlatıyordunuz. რაღაცას ამბობდით. Ya, ხო, evet. Ya, არ görmedim მინახავს, ama haklı მაგრამ çıktım. მართალია აღვმოჩენდი. სასამართლომ ყველაფერი გაარკვია. სამართლიანობა აღდგა და ბედირა ციხეში ჩაჯდა. თუ სხვა კითხვები არ გაქვთ, მაშინ საქმეს დავბრუნდები. Sizin სხვა თუ არაფერი გაქვთ მოსაყოლი? Evet, benim არა, anlatacaklarım სულ bu ესაა. kadar. Eyvallah. მადლობა. Gidelim mi? წავიდეთ. İyi günler. ბედნიერი დღე. აქ რა იმისთვის მოვედით, რომ ეს მოგვესმინა? მეც გაკვირვებული ვარ. ვერაფერი გავიგე. ჩემი სიძე სადაა? Nerede bu eniştem? დაურეკავ. Bize derslerden უნდა რომ falan mı ჭკუა çalışıyor გვასწავლოს? acaba? Yok canım öyle şey yapmaz. არა ძვირფასო, არაფერი მსგავსი. სად არის? აბონენტს ვერ დაუკავშირდებით, ტელეფონი გამორთულია ან? Biraz შეგიძლია bekler misin? დაიცადო. Ne oluyor? რა მოხდა, რატომ დაბრუნდი? Pardon. ბოდიში, ბოდიში. Pardon. Nereye რას ეძებ? bakıyorsun? Affedersin. აპატიეთ. აპატიეთ. Affedersin. Აპატიეთ. Hadi senin de vaktini aldık. დრო წაგართვით, Kolay ბედნიერ gelsin. მუშაობას გისურვებთ. Niye döndün oraya? რატომ დაბრუნდი? Ya Mustafa და მაინტერესა იქნებ სიძე მუსტაფამ რამე წერილი დატოვა. Bırakmış mı? დატოვა? არა. Hadi gidelim. მოდი წავიდეთ Buradan bir აქედან. şey çıkmayacak. აქ არაფერია. სწრაფად იბო, სწრაფად. მუსლუმი არ ვალოდინოთ. კარგი ძმაო. ნახოთ. ოქროებს რომ ეზიდება ეგ მუსლუმი ჩვენი დანახვისას რას იზამს? მოგისმინე, ხალხი მზადაა? Adamlar hazır değil mi? მზად არიან. მაგრამ ქალბატონ კევსამ ამის შესახებ რომ გაიგოს. მერე? Ne olacak? რა მოხდება? Kulağını mı ყურსა გვიწევს? İbo, იბო, bana bak. დედასი კი არა. ჩემი უნდა გეშინოდეს, გესმის? Anladın? Anam kulağını დედა ყურს აგიწევს. Ben adamın მე სიცოცხლეს წაგართმევ. Darılmak ნუ ზოძინებ გასმიაჭირე. Hadi bas. Bak oğlum. მომისმინე შვილო, ჯერ ჯვარ ედინათ კრავ და შემდეგ აქ აცვამ. შემდეგ ამ ხელით აქ მიაბამ. Bunu alıyorsun, ამას buraya იღებ და აქ ტოვებ. Tekrar alıyorsun, buradan ისევ იღებ, ქვემოთ მიდიხარ. ისევ აქედან. Yine buradan ისევ ატრიალებ და ისევ აქ კრავ შვილო. ისევ ატრიალებ, აი ასე და ისწავლე. კარგი? Tekrar çeviriyorsun. აი ასე. Böyle ağır ağır აქ ჩამოვაცვათ. Gel bakayım şimdi მოდი ჩემთან. ეს ავიღე. Yapacağını ვიცი რომ შეძლებ. ეს ხელობა მამისგან დაგვრჩა. Dedemizden ჩემთვის უფრო მარტივ ტექნიკას ვიგონებ. bir teknik düşünüyorum. აი ეს ასე ქენი. Bunu böyle yaptın. Burada arada ზოგჯერ გადაატარებ ხოლმე, რომ არ დაგეკარგოს. ხელი აქ დადე. აქ დააჭირე და როგორც გითხარი. ჯვარ ედინათ და მერე ნელა წამოაცვი. Çapraz yapıp yavaşça კარგი? takacaksın. Tamam mı? აი ესე. Tamam baba ben კარგი მამა. istersen bunu deneyeyim. გინდა მე Sen de ვცდი bütün ამას. tezgah შენ başında დაისვენე მთელი დღე მუშაობ. ცოტა ამოისუნთქე. Doğru söylüyorsun. მართალი ხარ შვილო, დავიღალე. Tamam. Zaten o sırada Nefise ნეფისე საჭმელს მალე მოიტანს. Ben de bunu მე bitirip çay დავამთავრებ და ჩაის გავამზადებ. Tamam. კარგი. Hadi ბედნიერი kolay მუშაობა. gelsin. Sağ ol. მადლობა. Torun. შვილი, შვილი. Çok ძალიან seviyor, değil mi? გიყვარს არა? Bizde çocuk. ჩვენ შვილებიც კი არ გვყავს. Bugün ეს დღე არ დაივიწყო. ეს არ დაივიწყო, თორემ მთელ მჭიდს დაგაცლი. და ნამსხვრევებში შენთან ერთად შენი საყვარელი ადამიანებიც იქნებიან. Yalnız sen დავიწყება არ გაბედო სიძე ჩემო ძვირფასო. sevdiklerin olur. მომისმინე? დღეს რაზეც ვილაპარაკეთ, რაც გაიგონე მთლიანად დაივიწყებ. Eniştem. Canım eniştem. მთლიანად დაივიწყე Sen şimdi და beni bir ამ güzel dinle. საქმეში აღარ Burada ჩაერევი. konuştuklarımızı, დაიმახსოვრე. duyduklarını tamamen unutacaksın. Tamamen. გასაგებია? Ve bu işe bir daha burnunu sokmayacaksın. Ya ჯელილ, Celil sen შენ ახმეტის მკვლელობაში როგორ ხარ გარეული? Yani nasıl ilgili დას olabilirsin? დიშვილებს ეს Ablana, როგორ გაუკეთე? yeğenlerine bunu nasıl yaparsın ya? Hala ისევ ლაყბობ. Bir an önce რაც შეიძლება მალე გაკრები. Uzaklara რაც შეიძლება gideceksin. შორს წახვალ. Yok olacaksın. სად უნდა წავიდე? Canım ben მე რა ვიცი, შენით მოიფიქრებ მაგას. Ya რაც არ უნდა ქნა, ne yaparsan yap. სიმართლეს ვერ დამალავ. Gerçekleri saklayamazsın. ერთ Bir gün დღეს ortaya ყველაფერი çıkar. გაირკვევა. Gerçekler. მართალია, მართალია. Doğru gerçekler. ვერ დავმალავ. Saklayamayız. Mesela მაგალითად, როგორც იმ ფულს Mesude'den მესუდეს yoksul უმპარო. paralar. Ha? O paraları harcadığın ის ფული, რომლებსაც გოგოებში ხარჯავ. Hı? Saklayamayız değil mi? ამას ხომ ვერ დავმალავთ? İş seyahati შენ მივლინებებს გოგონებთან. altın turları. ამის დამალვა ხომ არ შეგვიძლია რა? მართალია. Ya ახმეტის მკვლელობასთან ეს რა შუაშია? Ne ilgisi var? არა? Hiçbir არანაირში, alakası yok. მაგრამ Ama benim თუ არ sözümü მომისმენ, dinlemezsen ყველაფერს მესუდას ვეტყვი. çok alakası olacak. ყველაფერს. Hepsini Mesude'ye anlatırım. Ya Celil, ჯელილ, suçunu ცდილობ başka შენი bir suça დანაშაული სხვების დადანაშაულებით დამალა. Bana bak Mustafa. მომისმინე მუსტაფა? Sen შენ beni სერიოზულად ciddiye არ მიყურებ. almıyorsun galiba, ha? სიცოცხლეს გამო გასალმებ. Senin canını alırım. შენს კოშმარად ვიქცევი. Kabusun olur. და სანამ სიცოცხლეს წაგართმევდე, შენ საყვარელ ადამიანებს წაგართმევ. Bütün sevdiklerini შემდეგ მათზე ფიქრით საკუთარი თავიც დაგავიწყდება. Sonra onlara üzülmekten, გასაგებია, რაც გითხარი? Kendi halini unutursun. Anladın? Ya Celil, ჯელილ, sen ასეთი nasıl როგორ გახდი? Ya bu işlerin ამაში içine როგორ nasıl გაერიე? girdin sen ya? Seni მე შენი საქმე არ არის. Sen bundan sonra ამიერიდან ენას კბილი დააჭირე და გაჩუმდი. გაჩუმდი. აი ეს. აი ჩვენც მოვედით. მოდი შევიდეთ და ვნახოთ რა ხდება შიგნით. მობრძანდით. მუსლიმ! მუსლუმ! ერთი მაღაზია შეხედე. მუსლიმ! მუსლუმ! Dükkana bax be. რა გინდა? Ne var lan? რა არის? Ne istiyorsun? Hayırlı olsun. მოსალოცად მოვედი. Yenilemiş. მაღაზია განაახლე. მაშალლა. დიდება ღმერთს. Yeni mallar ახალი მასალა ნაყიდია. მაკინეler დანადგარები მუშაობს. işliyor. Ya Müslüm, მუსლუმ, kaç altın? რამდენი ოქრო დაგიჯდა? Ne diyorsun oğlum? რაზე ლაპარაკობ? Ya diyorum გეუბნები ki, მამაჩემი მოკლეს და მომტაცეს. და ახლა ჩვენ ოქროსაც ხარჯავთ. რა ლამაზი სამყაროა, მუსლუმ. Ya bu ne güzel გაჩერდი და ჩვენც გავჩერდებით. Bir durdur biz de binek ha. Tamam mı? მორჩა? Eğlencen თუ bittiyse hadi git გართობას yeter. მორჩი წადი. Yeter. საკმარისია. Lan size საკმარისია? საკმარისია არა ბიჭო? Senin ablana yeter. თქვენთვისაა საკმარისი. მამა შენისთვის, შენი დისთვის, შენი დისთვის. გამიშვით, გამიშვით. ყველაფერი დაამტვრიეთ. გამიშვით. არა. გამიშვით. ნუ იზამთ. შეხედე, შეხედე. არ გააკეთოთ. Bak keşke baban da olaydı ha. Beraber. ნეტა მამა შენიც აქ იყოს ერთად იწვებოდით და უყურებდით. გამიშვით. გამიშვით. უკეთესი იქნებოდა მართლა შეხედე, შეხედე. საკმარისია. შეხედე, შეხედე რა კარგია. საკმარისია. მუსლუმ, უკეთესი იქნება. Aradığınız kişiye şu an ulaşılamıyor. Lütfen. მადლობა გულდანე. პატიოსანი გამომძიებლები დაბრუნდნენ. როგორ მოგწონთ გამომძიებლის თამაში? რამე იპოვეთ? ერთმანეთს ასე დაველაპარაკებით, დედა. დაცინვას დავიწყებთ. სერიოზული სიტუაციაა. დაქცინით კი. სანამ მათ წინ მუხლებზე ვდგავართ, ბედირამ მოქრო გაყიდა და ახლა ფულს ხარჯავს. რას ამბობთ ქალბატონო კესა? ჩემთან კამათის მაგივრად ჯობია ძმას კითხო რძალო. დღეს ბაზარში ოქრო გაყიდა. ნაშოვნი ფულით კი მამის ატელიე აღადგინა. Babasının atölyesini ihya etti. ეს ოქრო საიდან გაჩნდა? ვისია? ვისია ოქრო? ჩვენ არანაირი ოქრო არ გვაქვს. მამაჩემს არაფერი მოუპარავს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. Kenan, nasılsın? კენან? როგორ ხარ? ქალბატონი რძალიც კარგადაა. რა ხდება? კიდე რა უნდა ხდებოდეს, ბიძია? რა უნდა ხდებოდეს? ოქროზე მოუყევი და ჩემზე გაბრაზდნენ. მიპასუხე. მუსლუმ. მიპასუხე. მიპასუხე უკვე. Konuşmayacak არ დამელაპარაკებ. ახლა არა. მოგვისმინე სულო. Bak farkındayım. მესმის დღეს რა შენ გადაიტანე. მომისმინე, მისმინე, დარწმუნებული ვარ ეს შენთვის მარტივი არაა. Kolay değil. იცი სინამდვილეში რა არ არის მარტივი? როდესაც ვიღაცამ გითხრა რომ შენი ჯერა. მაგრამ სინამდვილეში ასე არაა. დავინახე ქვემოთ როგორც შემომხედე. როდესაც დედა შენი ჩემს ოჯახზე ლაპარაკობდა. გასაგები იყო, რასაც ფიქრობ. Ya ben duyduklarıma უბრალოდ გამიკვირდა რაც გავიგე. Sen şaşırmadın. შენ არა? მომისმინე. შენი მესმის. Biz iki ayrı taraftanız. ჩვენ ამ ამბავს ორი სხვადასხვა მხრიდან ვუყურებთ, მაგრამ ეს ჩვენი ბრძოლაა. İnanmadığın bir şeyin peşinden ვალდებული არ ხარ იმას დიო, რისიც არ გჯერა. Bu yola çıktık bir ამ kere. გზაზე ერთად დავდექით. Karşımıza პირველივე çıkan ნეგატიურ ilk შედეგზე olumsuz şeyden დანებებას არ ვაპირებ. vazgeçecek değilim. Araştırmaya ძებნას devam edeceksin გააგრძელებ? yani. Elbette. რა თქმა უნდა. Yani სულ პატარა bir ihtimal შანსიც bile რომ olsa, en იყოს. küçük bir ihtimal სულ bile პატარა. olsa გამოვიძიებ. peşinden gideceğim. მე ამას Sana söz დაკვირდი. verdim. სად მივდივართ? Eğleneceğiz. გასართობად. კარგი. Doydun mu acılara? Gel o zaman yanıma. Ya Mustafa enişte? სიძე მუსტაფა სადაა კარგე? სად? იქ უნდა შევხვედრილიყავით, მთელი დღეა გირეკავ, გამორთული ქონდა. ჩემი მეგობარი ცუდად გახდა. მინდოდა დამერეკა, მაგრამ ელემენტი დაჯდა. Şarjım bitti. დაჯდა. Şarjım მითხარი რომ იმ კაცს რაღაც მოსაყველი ქონდა. აღელვებულები წამოვედით. მას ახალი არაფერი უთქვამს. შენ რამე სხვა გითხრა? Aslında Fırat სინამდვილეში ფირატმა ფირატმა? იგივე მითხრა რაც შენ. Sen de gel kulağımda მითხრა რომ შენც მოსულიყავი მოგესმინა და აღარაფერზე გენერვიულა. დარწმუნებული ხარ სიძე მუსტაფა? კი. ასე თქვა. Ya biz artık gitsek იქნებ წავიდეთ. მესუდე! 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 აბა შვილო. ძებნა არ დაწყებულა და უკვე დამთავრდა გამოძიება? Hiçbir şey bitmedi. არაფერია დამთავრებული, ჯერ ეხლა დავიწყეთ ბიძია. რა დაიწყეთ? თავის დროზე სასამართლომ, პოლიციამ, ადვოკატმა ეძებეს და განაჩენიც გამოიტანეს. მაგის საჯელი მოიხადა. რას ეძებთ? რას ელოდებით? Öyle, öyle. მოკლედ. ოკეშ! ძმაო! ოკეში სადაა? ნეფის რა მოხდა? ჩემი ძმა სადაა? ძმაო კენან სადაა? რაც ქნა არ ეყო? არ ეყო? არ ეყო რაც გააკეთა? როდის დამთავრდება ეს ყველაფერი? ნეფისე რა მოხდა? მუსლუმის ატელიეს დაესხა თავს, ყველაფერი დაანგრია. რას ამბობ ნეფისე? რა მოხდა შვილო? მე და მუსლუმმა ახლახან შევაკეთეთ ყველაფერი. ახალი ნივთები ვიყიდეთ ძმაო. ამდენი შრომა წყალში ჩაგვეყარა. Gel, gel. მოდი დაიკო დაჯექი, დაწყნარდი. მიდი. Ne zaman duracak? როდის გაჩერდება? Niye bitmiyor კიდევ იმას კითხულობ, ეს ყველაფერი რატომ არ მთავრდება, ქალბატონო რძალო. იკითხე შენმა ძმამ ეს ოქრო საიდან იშოვა. Bulmuş? Sordun mu? O ne demek ya? Ne ეს რას ნიშნავს, რისი თქმა გინდა? Benim altınlarım ჩემი ოქროთი დედა. ოქროთი, რომელიც ქორწილში მქონდა. ის მუსლუმს მივეცი, მან აიღო. არ მიიღო, მაგრამ ბოლოს მივეცი. თქვა რომ არ აიღებდა, ჩემი ხელით მივეცი. Tamam, tamam. კარგი დამშვიდი, აქ დაჯექი. Ökeş de nereden ოკეშ საიდან უნდა სცოდნოდა რომ ეს ნეფისეს ოქრო იყო? და რა მოხდა თუ ვერ გაიგებს დედა? საკმარისია. მოდი ნუ გავართულებთ, კარგი საკმარისია. Kuzum, Nefise. ნეფისე. Ben atölyeye ატელიეში baktıracağım. ყველაფერს მოვაგვარებ. Orada ne eksik varsa ყველაფერს hepsini აღვადგენ, რაც tamamlatacağım, იქაურობა halledeceğim, აკლია. tamam? ყველაფერს მოვაგვარებ, კარგი? არ იყელო? Boyun posun devrilsin ნეტა ყველა inşallah სიმბოროტე უკან დაგიბრუნდეს ოკეშ. İnşallah bize yaptıklarının ღმერთმა ქნას ყველაფრისთვის პასუხი იაგო. versin. ეს რა დაუმთავრებელი რიცხვაა? Bu ne bitmez ატელიეს დანგრევა რა იყო? ქალაქის მაფიოზობანა მოინდომეს. დაანგრიეს ყველაფერი. Hayır, zapt edemiyorsanız მისი შეჩერება თუ არ შეუძლიათ, საქმე მაინც გამოკეტონ. ეს ბიჭი კარგად ვერაა, შეშლილია. სულაც არა. ჯობდა ეს არ გვექნა შვილო. არ იფიქრეთ ხალხი რა სიტყოდა, როდესაც ნეფისეს ოქროს გაცვლიდი? Hiç mi düşünmediniz? საიდან უნდა ვცოდნოდა რომ ასე იქნებოდა? მაშინ შენი აზრით ხალხზე ფიქრობდი? Gelseydi ნეტავ გეფიქრა, უნდა გეფიქრა. Biz bugüne აქამდე სულ თავაწეულები დავდიოდით. რატომ? იმიტომ რომ ერთმანეთს კარგად ვიცნობთ. ვიცით რომ მამაშენი დამნაშავე არ არის. მაგრამ ხალხმა იცის? მხოლოდ ერთ რამეს ელოდებიან. ბედირა ციხიდან გამოვა. ოქროს გადაცვლის და ჩვენც გამდიდრდებით. აი ისიც. ნეფისეს ოქრო გადაცვალეთ და ირგვლივ ჭორაობა დაიწყეს. ადამიანების მარტივად გაჩუმება შეუძლებელია. ჭორებს უკვე ავრცელებენ. კევსა კიდე ამას ისე კარგად გამოიყენებს, აი ნახავთ. Kadın da bunu ne güzel აი ნახავთ. kullanır görürsünüz. Tamam yeter კარგი Zeliş. საკმარისია ზელის. Çocuklar bir iyilik ბავშვებს yapmak იქეთა უნდოდათ. istemişler. Nereden bilsinler საიდან iş უნდა buralara ცოდნოდათ რომ gelecek? ასე მოხდებოდა? Bu işi დრო მოვიდა kökten ეს საკითხი çözmenin საბოლოოდ zamanı მოვაგვაროთ. geldi. Nefise, ნეფისე, kızım. შვილო, Hadi toparla გამაგრდი, kendini. ყველაფერს Ben მოვაგვარებთ. halledeceğim..